Technicuri University Schelos Nevma Sakal Pasodavali and Abis Dapar with Dapireba Miras Rogers Technicuri University Uristi at Hadebs University Saramot Sam Show Business Armable Company of West Development is Mimar Taraneri Davale Bargachnia. Become I Surat is Gans Hadebi Technicuri University Spiral Corpus Saramot Sam Show Bis Spiral et Abze Asiat Asilariga Dairits Kaholo Saramot Sam Show is Mureta Pispis Company's Hemzuan Eloba Mireba Chabarebis Acti Atian Varzaradgina Agnish Nuli Mireba Chabarebis Acti Sapuzoze Tanha to his Bolos Guy Dairits Reba. The შეგახსენებთ დღეს დილიდან ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციულ კორპუსთან შეკრებილები იყვნენ ხელოსნები დირექტორად სახელფასო დავალიანების დაფარვას თხოვდნენ. Ბოლომდე გვითხეს რომ ადმინისტრაცია ჩაურიცხავს ამ გასულს ჩვენს ბრარავს და მე დარაბიდან უნდა მივიღო ჩვენ ძილი. სამშენებლო კომპანიამ დროულად არ შეასრულა ხელშეკრულების გათვალისწინებული სამუშაოები. Танха ამის გამო არ არის არ იქნა გადარიცხული მიღება ჩაბარების აქტი დაფორმდა 2013 წლის 10 იანვარს და ამის შემდეგ გათვალისწინებულ ვადებში მოხდება თანხის გადახდა. იყო დაფინანსება ძველი ხელფასები ყველა გაცემული არის ბოლო ერთვის რომელიც არ მოხდა ფორმა ორი შესრულებული სამუშაოები, როდესაც დავამთავრეთ და დავწერეთ ფორმა ორი შემდეგ.